გილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს არის დღევანდელ კვირას ეწოდება მიტევების კვირა. იწყება ხვალიდან დიდი მარხვა, დაიწინა დღეს კვირას იკითხება სახარება, რომელიც იწყება უფალ იესო ქრისტეს სწავლებით მიტევების შესახებ. და ამიტომაც აი ამ კვირა დღეს ეწოდება მიტევების კვირა. და მინდა სურს გადმოგცეთ მისი უწმინდესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევა და მოლოცვა და შეგვეციოს მისი ლოცვა და მადლი ჩვენ და სრულიად საქართველოს. ამრიგად უფალი ბრძანებს დღევანდელ სახარებაში: მიუტევეთ თქვენ კაცთა შეცოდებანი მათნი. უკე თუ მიუტევებთ თქვენ კაცთა შეცოდებანი მათნი, მოგეტევნეს თქვენსა მამამან ზეცათამან შეცოდებანი თქვენი. ხოლო თუ არ მიუტევებთ კაცთა მათ შეცოდებებს, არცა მამამან ზეცათამან შეგინდოს თქვენ შეცოდებანი თქვენი. თითქოს ძალიან კაფიოთ არის ყველაფერი ნათქვამი, რომ თუ აპატიებ ადამიანებს, შენს გაპატიებს ღმერთი, თუ არ აპატიებ, არც შენ არ გაპატიებს ღმერთი შენ შეცოდებებს. აქ ისმის კითხვა: ჩვენ ეს გვესმის ერთმანეთში როგორ არის, ხო? აი მე გაპატიე შენ, შენმა პატიე მე და ასე შემდეგ. და აქ ისმის კითხვა: უფალს რაში ჭირდება ეს? რატომ გვეუბნება, რომ შენ უნდა აპატიო სხვა ადამიანს? მას რაში ჭირდება ეს? რისთვის ჭირდება ღმერთს, რომ მე შენ გაპატიო თუ კი რამე მაწყენილი? და საქმე იმაშია, რომ როცა ჩვენ გულში გვაქვს წყენა, ეს არის როგორც საერთოდ ეს გამოთქმა არის ხატოვანი გამოთქმა, იგავური ფორმის გამოთქმა. როცა ჩვენ გულში გვაქვს წყენა, ეს არის როგორც ხიჭვი, აი ეკალი რო შეგერჭობა და ხიჭვი რო ჩაქჩება სხეულში, ის თუ არ მოიშორე, რა ემართება, მერე სხეულს აზიანებს, ხო? ის ჩირქდება სხეული, მერე შეიძლება სიცხემაც სიცხე მოქცეს და ასე შემდეგ. ასევე არის სულიერი თვალსაზრისითაც. ესე იგი, ეს მიუტევებელი წყენა, როცა შენ გულში გაქვს, არის როგორც ხიჭვი. და ეს როგორ აქ შენ ჩარჩენილი გულში, ეს წყენა რო ნაწყენი რო ხარ, ვერ პატიობ, არ პატიობ, აზიანებს ჩვენ სულს და ხელს უშლის, რომ მადლი მოვიდეს. აი როგორც ურდული რო ადევს კარებს, ურდული ხო კეტავს კარებს, აი ესე ეს წენა მიუტევებელი კეტავს აი ამ ჩვენ გულის კარს და აღარ უშვებს სულიწმიდის მადლს. როდესაც სულიწმიდის მადლი არ შემოდის, ცოდვებით არ გვეპატიება, ანუ ვერ განვიწმინდებით ჩვენ ცოდვებისგან. რატომ? იმიტომ რომ ცოდვებისგან განწმენს ადამიანს მხოლოდ სულიწმიდის მადლი. შენ შენი მეცადინეობით ვერცერ ცოდვას ვერ მოიშორებ, გარდა რაღაცა იმისა, რაც ზრდილობით შეიძლება და დისციპლინით რაღაცები ჩვენ გამოასწოროთ, მაგრამ შეიცვალოს ჩვენი შინაგანი მდგომარეობა მადლის გარეშე, ეს შეუძლებელია. მადლი თუ არ შემოუშვი, შესაბამისად განწმენდაც არ ხდება. როდესაც სულიწმიდის მადლი მოდის ჩვენ სულში და ახოცავს და განწმენს ჩვენ ცოდვებს, ეს ვერ მოხდება, თუ ჩვენ გულში გვექნება ჩატოვებული მიუტევებელი წყენა სხვა ადამიანის მიმართ. თუ შენ ვერ მიუტევებ და არისწავლე მიტევება, აზრი არ აქვს, რამდენიც გინდა იმარხულე, რამდენიც გინდა ილოცე, რამდენიც გინდა თუ გინდა თუ გნებავს ეკლესიაში იცხოვრე თლად. რამდენი ვიცით ესე, რომ ტაძარში ცხოვრობენ თითქმის, არა? მაგრამ თუ ეს არ გაქვს მიტევების მადლი და უნარი, შენ ეს ყველაფერი ფუჭი არის და ამაო არის.